მოგესალმებით ძიებას მეგობრებო, მეგლ ჰორდ გეიმს ნემსისი და ესე იგი მოკლედ დღეს გვექნება ცოტა განსხვავებული ვიდეო. რომელსაც ძირითადად არ ვაკეთებ ხოლმე არხზე, მაგრამ მომიწია ესე იგი გამიწა პასუხი რამოდემე დღის წინ ჩემს მიერ დადებულ ვიდეოზე, რომელიც იყო Magic Unboxing-ზე. სამადლობრაკა იმაზე თუ რა იყო ვიდეოში არასწორი და განვიხილოთ ყველაფერს დღევანდელ ვიდეოში. დემით დავიწყებ თუ რა იყო უმეტესად კითხვები ვიდეოში და კომენტარები და ასე შემდეგ. და კითხვები იყო იმაზე რომ რატომ ვიღებ scam site-ზე ვიდეოს და ვაძლევ ჩემს მაყურებლებს არასდროს არ წარმოგდგენთ ჩემზე ან ზოგადად. და პასუხი იყო ძალიან მარტივი ჩემი მხრიდან და ეს არის უბრალოდ არ ვაძლევ. დიახ, ეს წესით გასაგებია ყოფილიყო უმეტესობისთვის მაინც, მაგრამ როგორც არ ყოფილა, მსგავსი ამიტომ მომიწა სპეციალური ვიდეოს გაკეთება, როგორც დღევანდელ დღეს აღვნიშნავთ ყველაფერს და ეხლა ესე იგი ჩემი მარტივი პასუხი რა შემდგომარეობს. ვიდეო რომელიც გავაკეთე იყო სრულიად გართობის მიზნით და ამას არ ვამ როგორც ფულის დახარჯვით და ან რაღაც მსგავსით. ვიდეო იყო უბრალოდ სახალისო დამონტაჟებული და სახალისო მნიშვნელობებისთვის. როგორც ვიდეოში არ მაქვს ნათქვამი, არავის არ ვაძალებდი ვიდეო საიტზე გადასულიყო და დაიხარჯა თანხა. და რაიმე დავეძალებინა ჩემი გამომწერებისთვის, ნემსისებისთვის და ეს ნამდვილად არისო ესე. რადგან დარწმუნებული ვარ ჩემი ვიდეოების მაყურებლების 99% ალბათ არა, ნუ ეგრეს არ იქნება, მაგრამ გადაანთი მშრომობით ვამბობ, არიან ბავშვები. ვიდეოში მოცემული ძირითადად ხუმრობები, მონტაჟი დამონტაჟებული იყო ხუმრობის მიზნით, უმეტესწილად იყო ჩემი დაიგო ხუმრობების საიტზე და ზოგადად და არ განაპირობებდა ნებისმიერ ბავშვისთვის იმას, რომ გადასულიყო ეს ბავშვი და ეყიდა თანხა ამ საიტზე და დაიხარჯა და ეთამაშა ეს ლატარია თუ რაც არის მსგავსი რა. მაგრამ არასოდ გაიგო ბევრმა ადამიანმა ეს ყველაფერი, მაგრამ ეს სრულიად ნორმალურია. მოვხდით მეხუთე ადგილას ტრენდებში, რადგან მართლა აინტერესებდა ხალხს თუ როგორ შევძელი და $5 მოვიგე, ესე რომ ვთქვათ $500-იან მონიტორი, მაგრამ ეს თავისავად ჯერ გაურკვეველია, მინდა გითხრათ და რატომ არის გაურკვეველი, მალე გაიგებთ და უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, რადგან ხო, მოკლედ ესე იგი, დავკავშირდი რამოდენიმე დღის შემდეგ email-ზე sites, რადგან ნამდვილად მაინტერესებდა იყო თუ არა ეს საიტის სკამი, რადგან ნახე ბევრი ადამიანის კომენტარი მოკლედ. მაგრამ ესე იგი ჩემ მიწერილზე პასუხი გაუცემელი იყო რამოდენიმე დღე და მე ისე დამიკავშირდნენ, მაგრამ მაინც არ მომიღია სწორი პასუხი, რაც მჭირდებოდა და ისე რომ დავკავშირდი, პასუხი ისე არ მაქვს ახლაც. ამიტომ ესე იგი ჩემი დღევანდელი ვიდეოს თავარი პასუხი ის არის, რომ ჯერჯერობით ვერ ვედობით საიტს ბოლომდე. კი, ბოლომდე. ჯერ რა თქმა უნდა გაურკვეველია ეს ყველაფერი, რადგან მე არ მომიღია მონიტორი, ეს იმას განაპირობებს, რომ ჯერ არ ვიცით საიტი არის სკამ საიტი თუ არა და თუ ჩამოგვივა თუნდაც მე თუნდაც სხვა ადამიანებს ვინც გააკეთა ვიდეო ამ საიტზე და თუ ჩამოგვივა, მე ძირითადად რა თქმა უნდა გადავიღებ, რადგან არაფერი არ მაქვს დასამატებელი. ეხლა კი დავუბრუნდეთ ესე იგი ჩვენს პირველივე კითხვას, რაც საერთოდ თითქმის არ შეხებოდა იმ ვიდეოს, რომ აუცილებელი იყო გადასულიყო ხალხი და საიტზე და ჩაერიცხა ფული. როგორც ხი უკვე ჯერჯერობით საიტი არ არის გარკვეული იმაში, რომ არის თუ არა სკამ საიტი, რადგან კუთვნილი ჯერჯერობით წესი და რეგით არც ერთს არ ჩამოგვსვლია, ვინც გადავიღეთ ვიდეო საიტზე. ამიტომ ეს ჯერჯერობით გაურკვეველია და ვერაფერს ვერ ვიტყვით იმაზე, რომ საიტი ნამდვილად სკამია. და ჩემი აზრით, ვისაც ჩამოვიდო და ეს ნივთი მაგათად crazy mathes, წესით უნდა გადაიღო unboxing-ი, ნუ ჯერ არ ჩამოვსვლია მე, ამიტომ არაფერს გააკეთება შემელია. ნუ მე პირად გავაკეთებდი რა თქმა უნდა unboxing-ის, იმიტომ რომ არაფერი არ მაქვს დასამალი და ეს ნივთი ჯერჯერობით არ ჩამოვსვლია, ამიტომ არ შემელია მსგავს რაღაც გაკეთება და არ ვარ დარწმუნებული ყველაფერში, ანუ საიტში. ამიტომ ხო, რავი, ჩემი აზრით, თუ crazy mathes ჩამოვიდო და კუთვნილი ნივთი ალბათ გადაიღებდა ვიდეოს, როგორც მას ალბათ, რავი, ზუსტად არ ვარ დარწმუნებული ამაში, როგორც მას, ისე მე არ მაქვს არაფერი დასამალი ზუსტად ამ თემაზე. ამას ესე ვფიქრობ, რადგან ჩემი აზრით არც ერთ ქართულს, ნუ არც ერთ ქართულს რა არ მნიშვნელობა აქვს. ანუ ამ მაგალითს ეხლა მარტო ეს ორი ადამიანი ავიღე, რომელიც იყო ჩემი თავი და crazy mathem. სადაც რო ვიფიქროთ, არც ერთ YouTuber-ს არ უნდა თავიანთი ფანებისთვის, გამომწერებისთვის ცუდი რამ. ეს უბრალოდ ფაქტია. თქვენც როგორც მაყურებლები, რომ დაფიქრდეთ რომ ყოფილიყავით YouTuber-ები, წესი და რეგით არ უნდა გეფიქრათ იმაზე, რომ მსგავს რაღაცას გავაკეთებდით ხალხს და ბოროტებას ჩაიდანდით. პირადად მე ესეთი ადამიანი არ ვარ, რადგან ვიდეო გავაკეთე საიტზე, ისე ეს იმას არნიშნავს, რომ მე მინდოდა ცუდი ჩემ გამოწერებისთვის, რადგან ჯერჯერობით ეს გაურკვეველი. თუ სკამ საიტია, ფრიგეცოდინებოდათ, რადგან მე გაურკვეველობაში ვარ, როგორც თქვენ. ამიტომ ჯერჯერობით ვერ ვენდობთ საიტს და ჩემი თხოვნა იქნება ჯერჯერობით არ გადახვიდეთ საიტზე და არ ჩარიცხოთ ფული. უბრალოდ ეს იქნება ჯერჯერობით ჩემი თხოვნა. როგორც ვიდეოში არ მითქვამს,
რომ გადასულიყავთ საიტზე, აქაც იგივენაირად ვამბობ, რომ ხალხი იგივე სიმეორებდა იმაზე, რომ რატო გაიძულებ გადავიდეთ ამ საიტზე და გადავიხადოთ თანხა, რადგან პასუხი ისევ და ისევ მარტო იყო არსად არ მითქვა მსგავსი რა. თქვი ისე, რომ უბრალოდ საინტერესო საიტი იყო, რადგან არ ვიცოდი რა ხდებოდა საიტზე და ასე შემდეგ, უბრალოდ ვიყავდი დაინტერესებული. პირველი ტოპიკი პასუხიც და დასკვნაც ის არის, რომ ჯერჯერობით არ გვაქვს ზუსტი პასუხი იმაზე, თუ არის თუ არა ეს საიტის კამი. და როგორც უკვე ორჯერ გავიმეორე ამ ვიდეოში, მე როგორც ნემსისი ჯერჯერობით არ გირჩევთ საიტზე ფულის დახარჯვას, რადგან ჯერჯერობით გაურკვევლობაში ვართ ყველა. ასევე მინდა იცოდეთ, რომ რამოდენიმე დღის შემდეგ ამ ვიდეოს შემდეგ, როდესაც გავაკეთებ დღით რამოდენიმე დღის წინ, მიკავშირდა იგივე მსგავსი საიტი, რომელიც თითქმის იგივენაირი იყო და ეს არ მაქვს რა თქმა უნდა დასამალი, იმიტომ რომ როგორც თქვი, მინდა ყველა მიცოდეს რა მოხდა და როგორ მოხდა. Sports Magic Unboxing-ი დამიკავშირდა ეს საიტიც, რომ ჩამირიცხავდა საიტზე თანხას და იგივენაირად გავხსნიდი ყუთებს, რადგან მსგავს რაღაცას არ ვაპირებ. რა თქმა უნდა, ეს უცნაურად ჟღერს, რადგან მიკავშირდება რამოდენიმე დღის შემდეგ საიტი, რომელიც იგივე რამეს ითხოვს. შეიძლება ეს საიტები დაკავშირებულებიც კი იყვნენ. ამიტომ მსგავს რაღაცას არ გავაკეთებ, რა თქმა უნდა, შემარხზე. მსგავს საიტებზე, რა თქმა უნდა. ეს დაზუსტებული არ ვიქნები ამაზე. ასევე მინდა ისიც იცოდეთ, რომ Magic Unbox არ გადაუხდია ცალკე თანხა ამ ვიდეოს გასაკეთებლად და $150 რაც ჩარიცხეს საიტზე ზუსტად გამოვიყენე. ანუ არანაირად მე არ დამიტოვებია თანხა რაღაც ცალკე და მქონია ჩამედო ჯიბეში. ამიტომ ხო, ესე იგი ვიდეოში რაც ნახეთ $150, რაც დაიხარჯა, დავხარჯე მთლიანად და ცალკე არ მემღია თანხა საიტიდან. ხო, ნამდვილად არო ფულის ღამი, მეგობრებო. რა თქმა უნდა, მე როგორც ბრმავ, მივიღე ბევრი hate კომენტარი, მაგრამ ძირითადად იყო ჯანსაღი კრიტიკა, რაც საკმაოდ კარგია ჩემი აზრით. მაგალითად, რომ მივიღოთ ჩემ თავის მაყურებელ რომ ყოფილიყავი, ჯერჯერობით არ დავიჯერებდი ამ ყველაფერს და მოითხოვდი ნივთზე unboxings, რომელსაც უკვე გავეცით პასუხი, თუ ჩავა მონიტორი გადავიღებთ ვიდეოს და თუ არა, ყოველფერს შეგატყობინებთ საიტზე, თუ რატომ და რა ხდება. ვერ არ ვიცით, ამიტომ ვერაფერს ვერ ვიტყვით. ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველას ეცოდინება, ჩამოვა თუ არა ეს მონიტორი, თუ ჩამოვა გადავიღე ვიდეოს, თუ არ ჩამოვა მაგასაც გეტყვით. ეს სწორი არ იქნება, რომ დავმალო და ჯობია ყველა მიცოდეს ვიდრე არავინ. მე ესეთი ვარ. უბრალოდ უნდა მოვიცადოთ და გავიგოთ რას მოიმოქმედებს საიტი. ამ ტოპიკის განხილვით, ერთმა YouTuber-მა მეიღო საკმაოდ კარგი ყურადღება და ჩემ თვალადებს მოვიდა, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო. ეს არის Andrew Topi. ამ YouTuber-ზე არანაირი ჰეიტი არ გამაჩნია. ამ თქო ვიდეოთი მისი აზრი, ესე რომ ვთქვათ. განიხილა ესე იგი რაც მოხდა და რა იყო სათქმელი და განიხილა მთლიანი სიტუაცია. მაგრამ ეს იყო უბრალოდ მისი აზრი, რომელიც ბერმა ადამიანმა უარყო თუ დაეთანხმა. მაგრამ ის ვიდეოში ყველაფერი დაზუსტებით არ იყო, უბრალოდ აზრი გამოთქვა მის ვიდეოში. როგორც ყველა, ჩემი აზრით ამ ადამიანმა შეიტყო ესე იგი საიტზე, რომ იყო სკამ საიტი და გაწვიდა ვიდეოს გაკეთება. როგორც მე გავაკეთე საიტზე ვიდეო, ამ ადამიანმაც არიცოდა ესე იგი არანაირი ინფორმაცია ამ საიტზე. უბრალოდ ქონდა გაგებული საიტზე, რომ იყო სკამ საიტი. რომ ჯერჯერობით კიდევ ვიტყვი, რომ ჯერჯერობით არ ვარ თამაში დარწმუნებული, იმიტომ რომ არანაირი საბუთი არ გვაქვს ამისი. არა, ენდრიო, მე ხალხს არ ვასტრაიკებ, მსგავსი რამ ცხოვრებაში არ გამიკეთებია და არც ვაპირებ, რომ გავაკეთო. და როგორც ყველას ამ ადამიანსაც სჭირდებოდა ესე იგი საბუთი იმისა, რომ საიტი იყოს სკამი თუ არა. და ასე მოითხოვა როგორც მან ის ყველამ, რომ მენახა თუ როგორ იქნებოდა ეს პროცესი და მართლა იქნებოდა თუ არა და მართლა ჩამომივიდა და მონიტორი. და აუცილებლად ჩათვალა ის, რომ ვიდეოს ბოლოს მიმეთითებინა ჩემი სახლის მისამართი, რომელიც წესით და რეგით უნდა მიხვდეს, რომ ეს ნამდვილად არ არის სწორი გადაწყვეტილება. კიდე საქართველოში, როგორც უცხოეთში, ბჭყალებში ვიტყვი, ცნობილი იუთუბერი ვიყავ თუ არა, მსგავსი რამ მაინც არ მინდა და არ მაქვს სურვილი მე რომ იცოდე ჩემი ადგილობრივი საცხოვრებელი, როგორც სხვა ბევრი იუთუბერს. ითხოვდა მოკლედ საბაბს, როგორც ყველა ადამიანი ქართულ იუთუბში. ძირითადად ეს იყო ესე იგი საიტზე პასუხი, ვიც ესე იგი საიტზე გააკეთა ვიდეოები Nika TMG და ასე Crazy Mathem, ну, სხვაები ჯერჯერობით არ ვიცი. თქონ არ შემიძლია ესე იგი სამივე მხრივ ვილაპარაკო, მაგრამ როგორც მე ვიფიქრე იმაზე, თუ მოგვატყუებდა თუ არა საიტი არა მარტო ჩვენ იუთუბერებს, რომელიც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჯერჯერობით არ ვართ და არ გვაქვს ზუსტი პასუხი ამაზე. როგორც ესე იგი სამივე მხრივ არ ვილაპარაკობ მე, ну, ეს ჩემი ესე რა ვთქვათ, გამოცდილებიდან ვილაპარაკობ და ჩემი აზრია. ახო ესე იგი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ როგორც მთელი სამფო კარის თამაშები ელოდებოდა სამთრის მოსვლას, ზონ დაველოდოთ ესე იგი საიტის ქცევებს. ესე იგი ჩემ თქონა ნება არანაირი ჰეიტი არ გაგუსაუნთ ენდრიუს, რადგან ეს იყო მისი აზრი. თქო, ამას არ აქვს მნიშვნელობა ეს აზრი ზაზუსტებით იყო თუ არასწორი. რადგან ეს იყო უბრალოდ მისი სიტყვებით ახსნილი საიტი და ეს იყო მისი აზრი. ეს არის უბრალოდ სიტყვის თავისუფლება, რომელიც ნებისმიერ შეუძლია გამოთქვას. როგორც ენდრიუ ტოპს, ისე ყველა მაყურებელს. ამიტომ ჩემი ეს არანაირი ჰეიტს არ იმსახურებს ეს ადამიანი, ამიტომ ხო, თქო, არასაჭირო ნუ და მსგავსი რამე.
მოკლედ ხო, დღევანდელ ვიდეოში ვილაპარაკეთ იმაზე და გაგარკვიეთ, რომ ვიდეო კიდევ ერთხელ ვიტყვი, იყო სრულიად უმრობის მიზნით და სახალისოდ, ხალისოდ დამონტაჟებული ვიდეო. როგორც მე არ მითქვამს, ესე იგი იმაზე, რომ აუცილებლად გადასულიყავით საიძე და დაგიხარჯეთ თანხა. ისე, ესე იგი crazy mathematics მსგავსი რამ გააკეთა და აღწერაში გარკვევი დაწერა, რომ არ გადასულიყავით საიძე და არ დაგიხარჯეთ თანხა. რავი, ეს იყო ესე იგი პასუხი. ამიტომ ხო ესე იგი ჩემი თხოვნა იქნება აღწერას დააკვირდეთ აუცილებლად და თუნდაც აპინულ კომენტარს. რომელიც მაგათად crazy mathem გააკეთა, ამიტომ ხო ესე იგი ხო, დააკვირდით აუცილებლად ჩვენ YouTuberებს ის გამოთქმულ აზრებს. აღწერაობაში თუ კომენტარებში. იყო ესე crazy mathes სწორი გადაწყვეტილება, რომ აღწერაში ახსნა ყველაფერი. ხო, ნეკატიამში რა შეიძლება ჯერჯობით უცნობია მისი გადაწყვეტილება. არ მინდა რაიმე არასწორად გამოთქვა, ამიტომ ამას უცნობად დავტოვებ. და ხო, ესე იგი თუ ჩამოვანებთ, რა თქმა უნდა, თითოეული YouTuberების გავაკეთეთ წესს და რეგით როგორც მე. თუ არ ჩამოგვივა, ამაზეც შეგატყობინებთ წესით ყველა, მე ძირითადად რა თქმა უნდა ვიზამ ამას, თუ სხვა არა. მაგრამ ხო, ეს იყო ესე იგი ჩემი პასუხი ყველას ჯანსაღი კრიტიკისთვის. ასე მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ვიდეოს ბოლომდე უყურა. დავაკვირდი, ესე იგი ქართული YouTube-ში გავრცელდა უფრო სპონსორული საიტები და ასე შემდეგ. და ჩემი აზრით უფრო კარგია, იმიტომ რომ განავითარებს ეს YouTube-ს, ქართული YouTube-ს რა თქმა უნდა. ნორმალური საიტები და არა სკამ საიტები. ასე იმედი მაქვს, რომ Magic Unbox-ი გაგცემს პასუხს და გაგგებინებს იმაზე თუ მართლაც გამსაიტია თუ არა. ყვილა ხო არ ვიცვალთ ვიდეოების გაკეთებაზე და არ დახარჯეთ დრო. ამიტომ ხო ესე იგი დავველოდოთ Magic Unboxing-ის პასუხს. ესე იგი პირადად როდესაც მივიღებ მე პასუხს, უცებად რომელიმე ვიდეოს შეგატყობინებთ ან კომენტში დავწერ. ამიტომ ხო ესე იგი ვინც ახლები ხართ აღსაუსობად გამოიწერთ არხი, რათა არ გამოტოვოთ ამაზე პასუხი, ვისაც გაინტერესებს რა თქმა უნდა და ვისაც გაინტერესებს ასევე ცალკე სხვა სახალისო ვიდეოები. რადიო GameStem-ს ისევ წარმატებებს და ბაი. Cannot be explained in words.